მიმყავდა კროსვორდი, ისა ლოტო მაესტრო ერქვა ეს, ანუ კროსვორდი შევსება არის რა და ურეკა და ერეკა ხოდეთო და ზან რაღაცა მოგეს ამ რაღაცა და ალო აიღო ქალი ეს გამარჯობა თქვენი სახელი ხათ გიყურებ დიახ დიახ გიყურებ აი ნახეთ როგორ ეს ჩართულები არის ყველენ თამაშობენ ესე და არ დაგავიცდებ ჩვენს რო დარეკო ჩვენთან ზარის ღირებული რაღაცა ესე და პირველი პრიზი ეს იქნება თქვენი თამაშებ ჩვენთან ერთად არა ჩემი მეუღლე კარგით მეთქი რა დაუძახეთ თქვენ კახა ოსე ბრალ დუპ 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 რაღაც ხმა ისმის და მამამისობა შეხა ხო არ უნდა იყოს ხეს პაუზა და რაღაცას ლაპარაკობ რო მოვიდა კახა გამარჯობა გამარჯობა რაღაც ესეთი არის რა სერიოზული ადამიანი ხარ კახა მზად ხარ სათამაშო დიხ გავიწყოთ დიხ პირველ შეკეთა აშურს ბრ თქვა პასუხი ეგრევე პირველი შეკეთა ხო გილოცა თქვენ მოიგეთ პირ ანუ ყველა გამოცნობილ სიტყვაზე არის საჩუქარი იწება პატარი თავდება ბოლოში რაღაცა ემეთ რა წყალქვეშა ნავით რა სიტყვაზე მაესტროს დისციპლინაც აქვს ანუ ბოლოს არის ხესა ხო მაცივარია თუ რაღაცა ეს თემა და შესასრულელი რომ არ მოიგონ ბიტოროც ფული იმდენი არ აგვაქვს რა ეხა ძანაც ნუ მაგრამ ეხა რომ მოიგებს უნდა მიცხადია მაგრამ ნუ ეხლა თლა ეხლა მაციურებსაც თუ დავარიგებს უთო მაქსიმუმ ხო და ანუ პირველი შეკითხვა ეგრევე პასუხი მეორე შეკითხვა ეგრევე პასუხი მესამე დამთავრებული არ მაგა ხო და ეს შეკითხვა წი ერთგვარი მდინარე ეხლა ეგ ხო ყველაფერზე პასუხობს ხი მესამე მეოთხე და ეხლა სულ რამდენია ხო და ეს აი მეთქი თქვენ როგორ კარგად იცნობთ მეთქი ალბათ კროსვორდებს ხშირად ავსებთ მეთქი იმან არაო აბა მაშა და მე კროსვორდებს ვადგენო.